დღევანდელ შეხვედრაზე წერა კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების საქმიანობაზე იყო საუბარი. მაგრამ რა თქმა უნდა რეფლექცია ძირითადად იყო თანამედროვე გამოწვევებზე. სწორედ აღინიშნა, რომ ეს გამოწვევები შინაარსის ფორმით განსხვავდება, მაგრამ შინაარსით ეუსიახლოვებს ამჟღავნებს. ერის ფორმირება, სამოქალაქო ერის ფორმირებაზე იყო საუბარი, კრიტიკული აზროვნების ხელშეწყობაზე, როგორც ამ სინონიმზე წერა კითხვის გავრცელებისა. და ვფიქრობ, რომ ეს ამოცანები დგას ჩვენი საზოგადოების წინაშე. ჩვენ შეიძლება დამოუკიდებელი სახელმწიფო ვართ, მაგრამ თავისუფალი საზოგადოება ჯერ ბოლომდე არ ვართ, კონსოლიდირებული საზოგადოება არ ვართ. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი ინიციატივაა და აუცილებელია, რომ ეს გაცდეს აი ამ დარბას და გადავიდეს მართლა კონკრეტულ ქალაქებში, სოფლებში, სკოლებში, სადისკუსიო ფორმატში, რაც შეიძლება ადამიანმა მიიღოს მონაწილეობა.